Сегментат арабет интегрирებული იყვნენ მაქსიმალურად ერთხელ საქართველოს ზუსტად მიაწიოს იმას რაც ხდება მთელს ევროპაში როდესაც პრაქტიკულად უკვე არავინ არ უძახის არავის შეზღუდულ შეძლებების ადამიანს ან იძულებით გადაადგილებს და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ყოველთვის შეიძლება მისიების დროს იყოს დაღუპულთა შვილები რომლებიც გამორჩეული პატივისცემა ეკლება მაგრამ ესენი იქნება ზუსტად იმ სოციუმში ინტეგრირებული და ყველანაირად მიღებული საზოგადოებისათვის ეს იქნება ზუსტად ის ევროპული სახელმწიფო რომელიცკენაც ჩვენ ვიყავით ახალგაზრდა სამინისტრო არაჩვეული პროსეჩკარი გაუკეთა ბავშვებს ჩვენ ყავს მოყვანილი დაუნის სინდრომის ბავშვები ადამიანები, რომლებიც მიიღეს ამ წლის კალენდრის შექმნის პროექტში მონაწილეობა, რომელიც იყო მხატვრებთან ერთად. და დიდი მადლობა ბატონო.